სიკეთის და უნახაობა არის უმადურობა და ეს არის ცოდვა. და მით უმეტეს, როცა ქვეყნის მმართველი ხარ და ამხელა ბევრი სიკეთეები, ნაკეთები გაქვს, ბოროტებას თუ ჰქონდა, უნდა გადაწონოს, ხო ეს არის ცხოვრება. ამიტომ ძალიან რთულია, ნუ გავაფეთიშებ ნურ სტალინს, ნურ სხვა ვინმე პიროვნებას. უფალია ჩვენი. ყველაფერი არის უფალი ხალხო. დავით, ქემაშვილი. არა, თვითონაც ესე ამბობდა, სხვათა შორის ეს ისტორიები თანდათან ყველასთვის საცნაური გახდება, რომ მიიყვანა რამოდენიმე დიდი პიროვნება თავის კაბინეტში ხათთან, ყაზანის ღვთისმშობლის ხათთან, დაანახა და უთხრა: აი ამან გამამარჯვებინა ომშიო, მე კი არ გავიმარჯვეო. ისინი ეუბნებოდნენ: შენმა დიდმა გენიამ გაიმარჯვა ამ ომშიო და არაო, აი ვინ გამამარჯვებინა ომშიო და ღვთისმშობლის ხატზე მიათითა. ეხლა პატივცემულო ტელემაყურებლებო, გია ბატონო, მაქვს სურვილი წინა გადაცემაში ძალიან ისეთნაირად თქვეს წმინდა დიდ იოანე ოქროპირზე. და არა, იოანე დამასკელზე. არა, იოანე ოქროპირზე ძალიან ბევრჯერ, არა მარტო წინა გადაცემაში, თანამედროვე სწავლულები ხშირად ამბობენ და ატყუებენ ხალხს, რომ თითქოს იოანე ოქროპირს შეეშალა მეორედ მოსვლის შესახებ წინასწარმეტყველება. მეიმ დღეს ხო აღუდექი ამას წინააღმდეგ და ეხლა უფრო დასაბუთებულად მინდა დოკუმენტი გაგაცნოთ ძალიან მოკლედ, რომ ეს არ არის ხო გითხარით და ეხლა კიდევაც დაგიმტკიცდებათ, ვისაც გგონიათ, რომ იოანე ოქროპირი შეცდა. მაშინ თქვენ ისიც უნდა გეგონოთ, რომ თითქოს დანიელ წინასწარმეტყველი შეცდა, რადგან იოანე ოქროპირი დაესესხა წმინდა წინასწარმეტყველ დანიელის წინასწარმეტყველებას, რაც სული წმინდით რომ არის ნაწინასწარმეტყველები და ბიბლიაში წერია, ეს ყველა მისის, ყველა თეოლოგმა, ყველა ცოდვილმაც კი. აიყურეთ, წაგიკითხავთ რამოდენიმე სიტყვას ამის შესახებ. ერთი ზოგადია, რომ თქვათ, რაც ბრძანებს იოანე ოქროპირი საერთოდ ბოლო ჟამზე, რომ ხოლო დღე იგი და ჟამი არა მიუთხრა განგებით ამით, რომელი მან ხოლო მან უწყის. ესე იგი, უფალმაო ეს დღე და ჟამი იმიტომ არა თქვაო განგებულებითო, რაც მხოლოდ მან იცისო, რატომ არა თქვაო. აი, რო თქვა, მხოლოდ მამამ იცის ზეციერმა და არა ძემ არ იცისო, როდის მობა მეორედ უფალიო. რამე თუ ეგრეთ ჯერ იყო რაითა განცხადებულად, დღე იგი არავინ იცოდეს. არა თუ იგი უმეც არ იყო დღის ამისთვის, არამედ ჩვენთვის არა ჯერ იყო მისი ცნობაი. არა თუ ის, რომ ქრისტემ არ იცოდა ეს დღე მეორედ მოსვლის, არამედ ჩვენთვის არ იყო ჯეროვანიო. და ახლა აქედან გამომდინარე, ეს პირველია, რომ როგორ გონია ოქროპირი, რომელიც თვითონ ბრძანებს იმაზე, რომ არავინ არ იცისო ეს ჟამი, თვითონ შეეშლებოდა. უკვე მივხვდით, რომ თვითონ არაფრით არ შეეშლებოდა. მაგრამ ახლა კონკრეტულად ვნახოთ იმ შემთხვევაში, როცა მას აბრალებენ, რომ რომის იმპერიაზე თქვაო და რომის იმპერია ხო უკვე დაინგრაო და მის მერე რამდენი იცოცხლა კაცობრიობა, მაგრამ როგორ შეშლიაო. ახლა უყურეთ მაგ თემაზე როგორა. წმინდა იოანე ოქროპირის განმარტება ეფუძნება დანიელის თავი მეორე და მეშვიდე და აპოკალიფსის წინასწარმეტყველებას თავი მე-17. დანიელის წიგში წინასწარმეტყველის პირით თვით სული წმინდა ბრძანებს იმ 4 სამეფოზე, რომლებიც ერთიმეორის მიყოლებით იარსებებენ სამყაროს აღსასრულამდე. სამეფოთა, ანუ იმპერიათა ცვალებადობა გამოიხატება კერპით, რომელსაც აქვს ოქროს თავი, ვერცხლის მკერდი და ხელები, მუცელი და თეძოები სპილენძის, წვივები ნაწილობრივ რკინისა, ნაწილობრივ კი თიხისა. ეს კერპი აღნიშნავს 4 სამეფოს: ასირიელთა, სპარსელთა, ბერძენთა და რომაელთა. კერპს ორი განსხვავებული ნივთიერებისგან შემდგარი წმივები ჰქონდა, რაც რომის სამეფოზე მიანიშნებს, რომელიც გაიყო 2 აღმოსავლეთ და დასავლეთ ნაწილებად. რომის იმპერიის აღმოსავლეთმა ნაწილმა, რომელიც თურქებმა 1453 წელს დაიპყრეს, დაკარგა თავისი დამოუკიდებლობა, სახელმწიფოებრიობა. დასავლეთ ნაწილი კი ანტიქრისტეს მოსვლამდე დარჩება. ანუ წმინდა იოანე ოქროპირის განმარტება წმინდა წერილის მოწმობით, ანტიქრისტე მოვა მხოლოდ რომის იმპერიის, ანუ სახელმწიფო სრული დაცემის შემდეგ. გესმით? ჯერ კიდევ ხომ არიან აი სადაც კათოლიკები რომ არიან, რომ ლათინელთა პაპები და ეს ამხელა იტალია, ხო? ეს ქვეყანა არსებობს ჯერ კიდევ, გესმით? ეგრო სრულად დაეცემა კიდევ. აი ამაზე იყო ნათქვამი და ასე, რომ იოანე ოქროპირს არაფერი შეშლია.
მით უფრო ახალ რომს და მეორე რომად იწოდებოდა რუსეთის იმპერია. რატომ ახლა ჩვენ შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ იწოდებოდა, იმიტომ რომ ყველაზე მრავალრიცხოვანი იყო, მსოფლიოს მრავალი ხალხები ავა თუ კარგად გააქრისტიანა, ცეცხლით, მახვილით თუ მისიონერობით. არა და შემდგომ ეს ბოლო მსოფლიო ომის მან გადაიტანა თავის ბეჭე ხრებზე და ჩვენს მათ შორის ქართველ მეორმა. ამიტომ იოანე ოქროპირს ნურავი დავაბრალებთ, ნურც ღვდელი და ნურც ერი, თითქოს მას რამე შეეშალა. და ამას რატო ამბობ ხოლმე, ახლა ამით ვამთავრებ. იმიტომ რომ თუ კი იოანე ოქროპირი ცდებოდაო, კაცო, ამის თქმა უნდათ, ვიღაც ვიღაცეებს, მაშინო პაისი ათონელით შემცდარი გამოდისო, იმიტომ რომ იმა რო ილაპარაკაო ამ ელექტრონულ ბარათებზე, ჩიპებზე და რაღაცა, რა დასაჯერიაო? გესმით? სადურტყავენ. მაგრამ არ გამოულად. იოანე ოქროპირი სწორი იყოს, პაისი ათონელის სწორი ბრძანდებოდა ღირსი მამა და ღირსი მამა გაბრიელის და ყველა წმინდანები ყოველთვის სწორი იყვნენ თავიანთ გამონათქვამებში და წინასწარმეტყველებებში. ამის თქმა მინდოდა მოკლედ თუ გრძლად, მაგრამ აბა ბძანეთ ეთერში ხარ.